საქართველოს ეკონომიკა აგრძელებს მდგრად და დინამიურ განვითარებას. Ამის დასტურია ბოლო მონაცემები, რომლებიც სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა გამოაქვეყნა. Გვაქვს საკმაოდ მაღალი ტემპი 9.7 ივლისის თვეში წინა წლის ივლისთან შედარებით. Თუ უფრო გრძელვადიან პერიოდს და განსაკუთრებით შევადარებთ პანდემიამდელ დროს, უკვე მნიშვნელოვანი დაღემატება 2019 წლის ივლისის მაჩვენებელს 14.4%-ით, ხოლო პირველი შვიდი თვე პანდემიამდელი 2019 წლის პირველ შვიდ თვესთან არის დაახლოებით 16.6%. ხოლო თავისთავად რიცხვების მოტანა ზრდის ტემპი ბევრს არაფერს არ გეუბნება, თუ მას არ დაუკავშირებთ რეალურ ეკონომიკურ ვითარებას, თითოეულ ოჯახს, დასაქმებულს, საზოგადოების ინტერესებს. ფაქტი ის არის, რომ ამ ეკონომიკური ზრდის მიღმა იმალება, ან ჩანს უფრო სწორად, ის, რომ იქნება მეტი სამუშაო ადგილი და აი ბოლო მონაცემებით ჩვენ 55.000-ზე მეტი სამუშაო ადგილია შექმნილი გასულ წელთან შედარებით, და რომლის 2/3 მოდის დაქირავებით დასაქმებულებზე. დაქირავებით დასაქმების გაზრდა ხელფასის, საშუალო ხელფასის ზრდასთან ერთად ნიშნავს მოსახლეობის კეთილდღეობის ზრდას, მათი შემოსავლების ზრდას, უფრო მდგრად განვითარებას, მეტ მოტივაციას შრომისათვის და ნაკლებ მოტივაციას ეკონომიკური მიზნით ქვეყნის დატოვებისათვის. ეს არანაკლებ მნიშვნელოვანია. Რომ მოვახდინოთ აი აკუმულირება დაქირავებით დასაქმებულთა რაოდენობისა და მათი ხელფასების ზრდის ხარჯზე, მხოლოდ ერთ თვეზე განგარიშებით, წინა წელთან შედარებით 300 მილიონი ლარით მეტი აქვს მოსახლეობას შემოსავალი. Და ეს არის დაახლოებით 18%-იანი მეტობა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. Თუ გავითვალისწინებთ, რომ ინფლაციის ტემპი დაახლოებით 12-13% იყო იმავე პერიოდში, ჩვენ რეალური ზრდა, ხასუსავ რეალური ზრდა გვაქვს დასაქმებიდან მიღებული შემოსავლებისა თითქმის 5%-ული პუნქტით. მაგრამ თავისთავად ეკონომიკური ზრდა ეს არ არის მხოლოდ დასაქმებისა და მოსახლეობის კეთილდღეობის ზრდა უშუალოდ საქმიანობის აღქმობიდან. Რა თქმა უნდა, როდესაც იზრდება ეკონომიკა, იზრდება საბიუჯეტო შემოსავლები, ხოლო საბიუჯეტო შემოსავლების ზრდის კვალობაზე სახელმწიფოს აქვს მეტი შესაძლებლობა, რესურსი, რომ წარმართოს მობილიზებული სახსრები ამა თუ იმ მნიშვნელოვანი სახელმწიფოებრივი ამოცანების გადასაჭრელად. ეს შეიძლება იყოს ინფრასტრუქტურული პროექტები, სოციალური პროექტები, ეს შეიძლება იყოს სუბსიდირება და შეიძლება ვეთქვიან აი სიგარების ნამდვილ ბრძოლის სხვა ფორმები. აი სუბოლო ინფორმაციით მიღებული გადაწყვეტილება ყურძნის წარმოების სუბსიდირებაზე, რომლის შედეგადაც რამდენიმე ათეული ათასი გლეხი დამატებით შემოსავალს მიიღებს და აღნიშნული სახის წარმოებას ექნება, რო ეთქვიან, ეკონომიკური მაღალი სარგებლობა აღნიშნული ოჯახებისათვის. Subsidierebas mimartavs absoluturat qvela sakhamtsipo tanats rats upro zlieria ekonomikuri gamitaribis donit sakhamtsipo mit upro mashtaburia amiton usholot bazristikis protsesebis dareguliroba kholot usholot bazris subyektebis motkhona mitsodebaze dapuznebuli urtertobebi araris tanamedrovat tsivilizebuli sakhamtsipos etqian samokmedo programa is aktivra dadonebs talqurs protsesebs და ახდენს გარკვეულ კორექტირებას. Ესე იყო 2008 წლების ფინანსური მსოფლიო კრიზისის დროს ამერიკის შეერთებულ შტატებში, ასე არის მაგალითად იაპონიაში, როდესაც ხდება ამ ქვეყნის ეროვნული კულტურის წარმოების, აგრარული წარმოების, მნიშვნელოვანი კულტურის ბრინჯის წარმოებაზე სუბსიდირება, და ასე არის ბევრ ქვეყანაში, მათ შორის ჩვენ სამხრეთ მეზობელ თურქეთში. Და ამით აძლიერებენ ქვეყნის ეკონომიკურ პოტენციალს და ზრდას. ჩვენ ფაქტობრივად იმის გამო, რომ გვაქვს შესაძლებლობა მეტი სახსრების მობილიზებისა ბიუჯეტში, სუბსიდირების პროგრამა და დახმარება, სხვადასხვა პროგრამული ღონისძიებები ხელს უწყობს აგრარული სექტორის წამოწევას, მისი განვითარების უზრუნველყოფას და მოტივაციის გაძლიერებას აღნიშნულ სფეროში
საქმიანობისათვის. Სხვადასხვა ისიგივე პრინციპი ვრცელდება აი ბოლო პერიოდში ვაშლის წარმოებაზე სუბსიდირება გათვალისწინებულია ვაშლის წარმოებაზე. ბუნებრივია რაც უფრო მეტად გაიზრდება საბიუჯეტო შემოსავლები სახელმწიფოს ექნება მეტი შესაძლებლობა განახორციელოს ესეთვის სოციალური პროგრამების ამათვის სოციალური პროგრამების დაფინანსება და განახორციელოს სუბსიდირება მეორე აგრეთვე ზომები მიიღოს სიღარიბის დაძლევის მიმართულებით სხვა ასპექტებითაც. Ეს ხაზგასასმელია იმდენ რომ 2012 წლამდე სოციალური დანიშნულების ხარჯების მოცულობა საბიუჯეტო სახსრებში 32%-ს არ აღემატება და ამჟამად კი ყოველი დამატებული ბიუჯეტის ზრდის ყოველი დამატებული ლარიდან 70 თეთრი უშუალოდ სოციალური დანიშნულების მიმართულებით მიემართება. Ეს განსაკუთრებით აღსანიშნავია იმ ფაქტორის გათვალისწინებით, რომ საქართველო არ მიეკუთვნება ყველაზე რესურსებით მდიდარ ქვეყანას სახელმწიფოს, ჩვენზე მდიდარი მეზობელი არის მაგალითად აზერბაიჯანი, ბუნებრივი წიაღისეულის, ნედლეულის, ნავთობისა და გაზის მხრივ, მაგრამ თუ შევადარებთ ეკონომიკური განვითარების დონეებს, ჩვენ დავინახავთ, რომ საქართველო ბოლო წლებში განსაკუთრებით დინამიურად ვითარდება აი ამ მეზობლების ფონზე. Ეს იგი თითქოს პარადოქსია, რესურსები მეტი აქვთ ჩვენს მეზობლებს, მაგრამ ეკონომიკური ზრდის ტემპი საქართველოს უფრო მაღალი აქვს. მაგალითად, საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიების მიერ წლევანდელი საპროგნოზო მაჩვენებელი ზრდის მიმართულებით გაორმაგდა. Მაშინ როდესაც ჩვენთან შედარებით გაცილებით დაბალი ზრდის პროგნოზი აქვს აზერბაიჯანსა და თურქეთს, დაახლოებით 3.2%-ის ოდენობით, სომხეთს 1.6%-ის ოდენობით და რუსეთს საერთოდ საუბარია, რომ მისი ეკონომიკა წელს შემცირდება სხვადასხვა შეფასებით 7-12%-ამდე, ზოგიერთი ექსპერტი კი უფრო მაღალ ციფრსაც ასახელებს. Ეს არის გარკვეულწილად სწორედ იმ რაციონალური გაწონასწორებული პოლიტიკის შედეგი, რასაც ხელისუფლება ახორციელებს იმისათვის, რომ დაცული იქნეს მშვიდობა, სტაბილურობა, გარე ნეგატიური მზარდი ფაქტორების გავლენა ექნეს მინიმიზებული საქართველოს ეკონომიკაზე და ბიზნეს, როგორც ქვეყნებში და რესურს ისე უცხოეთიდან შემოსულს ინვესტორებს ჰქონდეთ იმის ღრმა და მზარდი რწმენა, რომ საქართველოს ეკონომიკას აქვს პოტენციალი განვითარების და მათ სამეწარმეო ეკონომიკურ აქტივობას ქვეყანაში რაიმე საფრთხე არ შეექმნებათ. Ეს პირდაპირ კავშირშია ქვეყნის ეკონომიკურ განვითარების პოტენციალთან და მის ერთ-ერთ მგრძნობიარე ინდიკატორთან, როგორც არის ეროვნული ვალუტის კურსი. Ახლა საიდუმლოს არ წარმოადგენს ქართული ეროვნული ვალუტა რეგულირება ხდება კურსის, ცურავი კურსის პრინციპის საფუძველზე, მოთხოვნა მეწოდებისა და ამ შემთხვევაში ეროვნული ბანკი ცდილობს მოახდინოს იმ გარერყევების მინიმიზაცია, რომელსაც ადგილი აქვს. ამისგან აბსოლუტური დაცვა, ესე იგი სტატიკური მდგომარეობის შენარჩუნება კურსის მხრივ არც შეუძლებელიც არის და არც არის მიზანშეწონილი. Უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ ჩვენზე ძლიერ დიდ სახელმწიფოებს და სახელმწიფო და გაერთიანებებს ეკონომიკაში ეთქვიან გაცილებით სერიოზული პრობლემებიც გააჩნიათ და მათი ვალუტის კურსი სერიოზულ ყევას განიცდის. იგივე თურქეთის ეროვნული ვალუტის ვარდნა ამერიკულ დოლართან და ევროკავშირის ვალუტა ევრო, რომელიც ბოლო წლის მანძილზე საკმაოდ გაუფასურდა ამერიკულ დოლართან მიმართებაში. ბოლო კვირების მანძილზე ადგილი ჰქონდა ეროვნული ვალუტის გამყარებას და ეს გარკვეულწილად უკავშირდებოდა უცხოეთიდან ფულადი გზავნილების ზრდას, მათ შორის რუსეთის ფედერაციიდან. შემიძლია გითხრათ, რომ მიმდინარე წლის მაისში, თებერვალთან შედარებით, რუსეთიდან ფულადი გზავნილების მოცულობა გაიზარდა 14.3-ჯერ, სადღაც 21 მილიონიდან 303 მილიონ დოლარამდე. მაგრამ ეს იყო ერთჯერადი ეფექტი, ის მატარებელი და მომდევნო პერიოდში მართალია
Casul cetan și de rebit s-a gznobit zda s-a gznobit gili, tunca, ai picur, ori atas, o zda urățilis mai stan și de rebit, m-am dinut eu și poladma tranzacție, m-a ruzat de niclo, mai stan și de rebit, iunie și ghișem ții da, da, flăbit, o zda epsi procentit, holo iulie și etcmis samger. Da, adres, ai iulie și smacinebili, mai stan și de rebit, da, vorbit, văzut următii procentis Donezia. Odisați, valută și modinibă clubul lops, esrat comanda, pildabila i saheba, eronul lui valută scurze. Erțului, roitcuian, economicului, ganutare bizdone, ad businessis, brunul de gasa cu trebuie, misi gamușul, business distant, pildame, erțului, valută și modinibă sicneba, pildabila investiție, bi, pula de tranzacție, bi, tu exporti da mi gabuli shem saulebi ai soret sasori zorpinaze natsildeba da imizda mikhedit romeli gadazlevs es dit gavlina saxtnes eronuli valutis kurze ratkma unda subyektur faktors es didi mishnloba aks chven samkhreteli emotsiuri khalkhi var da khshirat informatsia ansorian kido gadomotsmebeli dit gavlina saxtnes saulto bazrebze valutis gadomtsuli jikhurebshi ajiotashse da mere am saputulze, eba mzardi mutkhuna, amatuim valutaze. Tumca, misi niveli riba shesazlebele imit, tu sakhmtsipo zeynul bankis politikit, chven minimumde shemtsilebt, ai am ajotazhur mutkhunis, etqian ekonomikur saputulebs da mimartulebi zeynul banki, fikrob shesazlebs parglebshi, valoarea sacrificii. Tomca, când ai vrut să vii în Europa, erau la banca Arax, Hoila, is 600 de rom, stabilul ăt, și în arciun este valoarea discursului, arțari s-a mis auțiul globa, da, vii în Europa, economicul ăt, ce înseamnă că nu te-ar vrea cu nebi, sunt surori sau de cursis sau pe zile, la Herheben, te-am venit erau la economicul sperus, business, interese, bis, dați vas. Ჩვენ როდესაც საუბრობთ ეკონომიკურ განვითარების პერსპექტივებზე, ყოველთვის ხედველობაში და გვაქვს და ორიენტაცია გვაქვს იმ მაღალ სტანდარტებზე, რაც ესე იგი დაცებულია მსოფლიოში, პირველ რიგში ევროკავშირის მიერ და ამისკენ გვიბიძგებს და მოგვიწოდებს ევროკავშირთან გაფორმებული ესე იგი ასოცირების ხელშეკრულება. Რომელიც აი ამ 8 წლის წინ დაიდო ეს ხელშეკრულება ითვალისწინებს საქმიანობის ვთქვათ ურთიერთობის უსაფრთხოების მათ შორის სასურსათო უსაფრთხოების მხრივ იმ სტანდარტების დამკვიდრებას რაც მიღებულია ევროკავშირის მასშტაბით და ვთქვათ მოთხოვნადია ყველა იმ ქვეყნის მიმართ რომელსაც აქვს განზრახვა სრულული мотиваცია შევერტდეს ევროკავშირის საერთო ოჯახს. Დაახლოებით 300-მდე დასახელების ნორმატიული აქტის ჰარმონიზაცია უნდა მოხდეს თანდათანობით ევროკავშირთან და აქედან დაახლოებით 2/3 მიეკუთვნება სასურსათო უსაფრთხოების საკითხებს, იმიტომ რომ ევროკავშირის არის არამარტო მაღალი მოთხოვნის, მაღალი გადახდის უნარიანობის მქონე ბაზარი, რომელზეც ჩვენ ორიენტაცია გვაქვს. Aramet ეს არის აგრეთვე მაღალი სტანდარტი უსაფრთხოების სტანდარტების მხრივაც და შესაბამისად მოთხოვნა პირველ რიგში ეხება ისეთ გრძნობიერ თემას როგორც არის სურსათის უსაფრთხოებას ექნება დაწყებული თაფლიდან დაწყებული და მეცხოველების სხვა პროდუქტებით დამთავრებული ერთ-ერთი ასეთი არის სწორედ ხმოებისადმი დამოკიდებულების რეგლამენტირება, რასაც ქართულმა მხარემ მოაწერა ხელი და მოქმედებაში 2028 წლიდან შევა. Ეს მათი ვთქვათ ყოფის მდებარეობის საცხოვრისის კვებისა და რიგი სხვა ფაქტორების გათვალისწინებას ეხება და ითვალისწინებს, რომ ჩვენთანაც დამკვიდრდეს პირუტყვის და პერსპექტივაში საუბარი აგრეთვე შინაური პრიმერლის კათმის მიმართ იგივე სტანდარტების შემოღებაზე, რაც არის ევროკავშირში. Ფაქტობრივად, ჩვენ
ამზადებთ ნიადაგს იმისათვის, რომ პერსპექტივაში კონდეს შესაძლებლობა გავიტანოთ პროდუქცია ევროპის ბაზარზე იმ სახით და იმ სტანდარტებით, რაც მიღებულია ევროკავშირში. ახლა შეიძლება კითხვა გაჩნდეს, იმ დროს, როდესაც საქართველო არის იმპორტ დამოკიდებული განსაკუთრებით მეცხვარეობის პროდუქციაზე, ჩვენი შიდა სამომხმარებლო რესურსების თითქმის ნახევარი იმპორტირებულია, ხოლო მთლიანად ადგილობრივი და იმპორტირებული პროდუქცია მოთხოვნილებების დაახლოებით მხოლოდ 2-3 საკმაყოფილებს რეექსპორტზე შეიძლება საუბარი, თუმცა გავითვალისწინოთ, რომ ჩვენ რო ახორციელებთ მეცხოველების პროდუქციის ექსპორტს საკმაოდ სოლიდური რაოდენობით წლების განმავლობაში ჩვენს აღმოსავლეთ მეზობელ ქვეყნებში, საუბარია ცხვარზე, ცოცხალი წონით, აგრეთვე მსხვილფეხა პირუტყვზე, მაგრამ იმისათვის, რომ ჩვენ გქონდეს რეთქვიან გასვლა ევროპულ ბაზარზე, ჩვენ რეთქვიან იმპროვიზაციის პროცესით კი არ უნდა მოვახდინოთ, არამედ დავიცვათ ის სტანდარტები, რაც მიღებულია თამაშის საერთო წესები და ამით, რომ ვთქვია, გექნება შესაძლებლობა უფრო პროგნოზირებად მასშტაბებში შევიქმნათ სათანადო სეგმენტი ევროპის ბაზარზე და თანდათანობით ვიზრდოთ მის გაფართოებაზე. მთლიანობაში, რო შევაფასოთ აღნიშნული პროცესები, შეგვიძლია ვთქვათ, რომ გლობალური მასშტაბით ვითარება საკმაოდ რთული დაძაბულია, არსებობს სერიოზული გამოწვევები, არა მარტო წარმოების, არამედ ურთიერთობის რეალიზაციის, ახალი ბაზრების, მოძიების და მათზე დამკვიდრების მხრივ, მაგრამ საქართველო ამ მხრივ ახდენს ეთქვიან თანმიმდევრულ პოლიტიკას და აქვს შესაძლებლობა უფრო სრულად და სოლიდურად იყოს წარმოდგენილი გლობალურ ბაზრებზე. რა თქმა უნდა, ჩვენი წარმატებები და მიღწევები გაცილებით მასშტაბური იქნებოდა, რომ არა ის რთული ვითარება სამეზობლოში, როდესაც მაგალითად ეკონომიკურ ვარნას აქვს ადგილი მეზობელ ქვეყანაში, შესაბამისად მოთხოვნა ჩვენს პროდუქციაზე გარკვეულწილად შეიძლება შემცირდეს და მისი კომპენსირება უნდა მოხდეს სხვა ბაზრებზე ორიენტაციით. მაგალითად, შემიძლია დაგისახელოთ იგივე რუსულ ბაზარზე ქართული ღვინის პროდუქციის ექსპორტი, რომლის ჩანაცვლება თანდათანობით ხორციელდება და ვახდნენ სხვა ბაზრებზე რეთქვიან ორიენტაციას. ეს ზოგადად გაგრძელდება და ფიქრობ, საქართველოს ეკონომიკას აქვს საკმარისად მაღალი რესურსი, პოტენციალი იმისათვის, რომ წარმატებით გაუძლოს აღნიშნულ გამოწვევას. რაც შეეხება კიდევ ერთხელ ვალუტის კურსს, ვალუტის კურსის გამყარება ზოგადად კარგია ეკონომიკისათვის, მაგრამ კონკრეტულ მომენტში ამან შეიძლება გარკვეული პრობლემების შექმნას სასაქონლო ექსპორტისა და საერთაშორისო ბაზრებზე კონკურენტულ მეურნეობისათვის, იმიტომ რომ აძვირებს სამომავლო პროდუქციას და გაძვირებული პროდუქცია ნაკლებად კონკურენტუნარიანია. ასე პირობებში, მაგალითად, როდესაც გასულ წელთან შედარებით თითქმის 9 პუნქტით გამყარდა ეროვნული ვალუტა ამერიკულ დოლართან, ჩვენ მაინც შევძლით 23.2%-ით გაგვიზარდა ჩვენი ექსპორტის მოცულობა. საუბარია ადგილობრივ ექსპორტზე, მთლიანად ექსპორტი 50%-ით გაიზარდა. ეს ნიშნავს, რომ მიუხედავად ვალუტის კურსის გამყარებისა, საქართველოს ეკონომიკას, მის ბიზნეს სექტორს აქვს ისეთი პოტენციალი, რომელიც წარმატებით ძლევს, ვეთქვია, მზარდ კონკურენტუნარიანობას, ბარიერებს, რომელიც უკავშირდება ერთ მხრივ გასაღების, ბაზრების მოძიებას და მეორე მხრივ ვალუტის კურსის გამყარებას და გვაქვს გაძლევს შესაძლებლობას, ვეთქვიან, უფრო სრულად დამკვიდროთ ადგილი მსოფლიო ბაზარზე. გაიზარდა ქვეყნების რაოდენობა რამდენიმე ერთეულით და დაახლოებით 8%-ით
ის ასაკობრივ ნომენკლატურა, რომელთაც ჩვენ ბოლო ერთ წლის მანძილზე გავიტანეთ მსოფლიო ბაზაზე.